Komunikacjების კომისია 5G ინტერნეტის ლიცენზიაზე კიდევ ერთ აუქციონს გამოაცხადებს. 23 ლოტზე გამოსაცხადებელი აუქციონის წინ ამჯერად საჯარო განხილვებით დაანონსდა. კომუნიკაციების კომისიაში განმარტავენ, რომ აუქციონზე 700, 3400, 3700 და 2600 მეგაჰერცის დიაპაზონების სიხშირული ზოლები გამოვა. Komunikacjების komisijის მიერ გამოცხადდება 4 აუქციონი 4 კომბინირებულ აბსტრაქტულ ლოტზე, რომლებიც ერთმანეთისგან დაფარვის ვალდებულებებით და ფასით განსხვავდებიან. 4-ვე კომბინირებული აბსტრაქტული ლოტი სიხშირული სპექტრის 2 განსხვავებული დიაპაზონის ზოლებისგან შედგება და დასახლებული პუნქტების დაფარვის სხვადასხვა ვალდებულებას ითვალისწინებს, რაც შესაბამისად განაპირობებს რადიო სიხშირული რესურსით სარგებლობის განსხვავებულ საწყის საფასურს. Პირველი კომბინირებული ლოტი საწყისი საფასური 4.9 მილიონი ლარი იქნება, მეორე კომბინირებული ლოტის 2.5 მილიონი ლარი, მესამე კომბინირებული ლოტის ასევე 2.5 მილიონი ლარი, მეოთხე კომბინირებული ლოტის კი 2.6 მილიონი ლარი. Რამდენად რეალურია ფასები, რომელიც 5G მობილური ინტერნეტის ლიცენზიის მსურველი ოპერატორებისთვის კომისიამ დაადგინა. Ამ კითხვაზე მცირე და საშუალო ტელეკომ ოპერატორების ასოციაცია განმარტავს, რომ არეგულირებლის მხრიდან წარდგენილი ფასები ქართული ბაზრის ადეკვატურია და მას საბოლოო მომხმარებელზე გავლენა არ ექნება. უჩა სეთურს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით დადებითი მოლოდინები აქვს და არ გამორიცხავს, რომ მომდევნო წლიდან თბილისში მეხუთე თაობის მობილური ინტერნეტის გადამცემი პირველი ანძაც გამოჩნდეს. Maciej Stanisław, który zadzwonił w pusty, który jest operatorem licencji, że ma super arasz, bo zaś ulebo jest cały arasz. To jest atkona, kiedy walę ci atkona, bo będą mogły być to tarify, to arżer ten atkona jest pitabry kawszy, czy chłopie, kapitał ten atkona jest operacji, to jest nami to. TikTok z Oria jest mogły być zorientowany, bo jest kurde serwis, to że dane jest interesem, to jest Oria, to jest Oria, to jest komisja, ale to pasemis, sankcje, pasemis, szemcile, to jest Oria, Maregulirebeli komisija aukcionis anonstan ertad imazat agnišnavs, rom kompaniebi, romlebic mekhute taobis internetis danergvistvis saciro sikhshires moipaveben, valdebuli iknebian mobiluri virtualuri operatori, MVNO sakutar kselze daushvan. Mcire da sašualo telekom operatorebis asociatsiaši amboben, rom salicenzio pirobebši virtualuri operatorebis kselze dašvebis valdebuleba mkapiot unda iqos gadzerili da matvis damatebiti barierebi ar unda sheiknas. Mtavari am sitqvaši aris albat valdebuleba ასაც გამოყოფთი მის შეხება ძალიან ნაწილს ჩვენი საზოგადოებისთვის პირველში საუბარი არის ვირტუალურ ოპერატორებთან ვირტუალურთან დაშვებაზე იგი მობილების წელში ხო ფიქრობ ეს საკითხი რაღაცა ფორმით უნდა იყოს ლიცენზიაში ასახული რომ პიდაპიკოდეს 5G ლიცენზიაზე ვალდებულება რომ დაუშვას ესე თქო სრულ ოპერატორი მის ხსნა და ყოველგვარი დამატებითი ბარიერების და რაღაც იმის გამოგონების გარეშე Virtualuri operatorebis kselze dašvebis valdebuleba 2022 წლის ბოლოს უნდა ამოქმედებულიყო. Tumca rodis mokhteba regulatsiis amokmedeba dghesats bundovania. Sakitxze mshjeloba midis. Inexpounis direktori Rati Akhledieni ambobs rom ikamde sanam MVNO operatorebis kselze dašvebis valdebulebis sakitxi ar gadaqdeba 5G litsenziantebistvis aghnishnuli valdebulebis dakisrebas azri ar aqs. Akhledieni gvixstis rom protsesshi mtavari gaqerili regulatsiebis aghsrulebis neba da survili ikneba. Შუალოდ 5G ლიცენზია ბუნებრივია ვერ იქნება MVNO-სა და MNO-ებს შორის ურთიერთობის მარეგულირებელი დებულება ან წესდება ან კანონი ბუნებრივია ეს ვერ იქნება, მაგრამ ის რომ 5G ლიცენზიის მფლობელი ოპერატორის ვალდებულება გაუჩნდეს საჯაროდ გამოიტანოს ესე ვთქვათ მისი წესები და მისი პირობები, ეს სავსებით ჯანსაღი იქნება და სავსებით რეალურია ჩვენ ძალიან ბევრ ქვეყანაში თითქმის ყველგან სადაც კი 5G ლიცენზიის ლიცენზია არსებობს, თითქმის ყველგან ამ ეს ვალდებულება ჩაწერილია. მხოლოდ ლიცენზიაში ჩაწერა არ იქნება საკმარისი, თუ ამას გაწერილი წესები და პირობები არ მოხვა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ თუ სურო გაწერილი წესები და პირობები მოხვეს ამ ყველაფერს, თუ აღსრულების მექანიზმი არის არს, მექანიზმი არა, უბრალოდ ნება არის არსებს, ფუჭი დროის კარგვა იქნება მეტი არაფერი. Მსხვილი მობილური ოპერატორების პოზიცია კომუნიკაციების კომისიის მხრიდან 5G ინტერნეტის ლიცენზიის აუქციონთან დაკავშირებით ჯერ უცნობია. ბიზნესი პირველ ეტაპზე დუმილს ამჯობინებს. თუმცა აუქციონის გამოცხადებამდე ერთი დღით ადრე განახლებული ბრენდინგის წარდგენისას სელფი მობაილმა 5G ინტერნეტის დანერგვაზე მზაობა უკვე გამოთქვა. ამ თემასთან დაკავშირებით სილკნეტის დამფუძნებელმა გასული წლის შემოდგომაზე BMG-სთან თქვა, რომ კომპანია მთელ საქართველოში 4.9G-ს დანერგვის პროცესი უკვე დაასრულა და რაც შეეხება 5G-ს, ამასთან დაკავშირებით ბაზრის
წლის მზაობას ელოდებიან. Ერთი წლის წინ მაღალ ტექნოლოგიური საწარმოების ნაკლებობიდან გამომდინარე ბაზრის მომზადებლობაზე საუბრობდა მაქთის დამფუძნებელი გია ჯოხთაბერიძეც. Თუმცა როგორია დღეს მსხვილი მოთამაშეების პოზიციები, უფრო ცხადი მას შემდეგ გახდება, რაც ბაზრის მოთამაშეებთან აუქციონის პირობებზე საჯარო განხილვები დაიწყება.